მაშინ ყავი 10 წელს. დედა რომ მომიკოდა, გამომალდობით ამ სახლიდან. თბილისში მუშაობდი, ყვავილებს და ხატებს ვყიდდი. ერთი წლის განმავლობაში. საცხოვრობდი? სადაც მიღამდებოდა, იქ მითენდებოდა. ბადიაში ცხოვრობდი. ბოლოს ავდექი და გადავწყვი და მოდი წავალ ბათუმში. პატარა რამაზე საყვარელია. ხალხით საყვარელი იქნება, მე მგონი და მიიღებენ და მომხედავენ მე თქვი. რომ წამოვედი ბათუმში, იმის შემდეგ ბათუმში ვარ. 30 წელიწადი უკვე ბათუმში ვარ. ჩემი ბათუმის ყველა კუთხე კონჭოლე მიყვარს. ვისაც არ დაუკაკონო, ყველა მიცნობს. ერთი ლოკომოტივს და ერთსაი საჭმეს არავინ არ მომატებს. ბავშვი როდი შეგეძინათ? 2010 წელში. უჯამრთელესი, ულამაზესი ფხიადოსანი მყავს. რო დაიბადა, გამომწერენ, ცხოვრობდი შევჩენკოს 10 ნომერში. ისეთი ბინა მქონდა, აი ამ კედლებიდან წყალი მოდიოდა. ბალოტში ვიყავი. ახალი ოპერაციები გავცივდი. ნაკესრალი. ვერ ვაჭმევდი პამპერსი არ მქონდა, ჰიგიენა არ მქონდა და მეთქვი ბავშვი მოკვდება. მე თვითონ დაურეკე სოცმუშაკებს. შემყავდა ნახინჯაურის შვილბავშვს, ხო არ მოკლავდი. მე თვითონი შვილი ჩავაბარე, მე მართლა მიჭერდა მეთქვი. დღე ერთი იყო, ჩემ თავზეც რამე არ შეშრობილა. ყველა დღე მასთან ვიყავი. ყველა დღე ცოტა-ცოტა არ ვაკარებდი ექიმებს. იმ გასაკვირი კონსულტ ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა. ჩემი ნათლის და ზდის ჩემ ქალიშვილს იმერეთში. მინდობით აღსდაშია? მოხალისე მეუბრები არის. ყველა თვეში ერთხელ ჩავდივარ ნახულობ. ცნობთ? კი, რა თქმა უნდა. იცით რომ დედახარ? კი, რა თქმა უნდა. ვერ აქ ცხოვრობდით, მარიამა 4 კლასი დაამთავრა აქ ბენზეში და ახლახანი ყიდა სახლი იმერეთში. თქვენმა ნათლია? კი, ნათლის და. და წაიყვანო? კი, რა თქმა უნდა, ყველა შვილს მის დედასთან უნდა. და სამა გლახა დედა იყოს, მაინც მისი არის. მაგრამ მე გლახა დედა არავა, მე იგი არ მიმიტოვებია. მე შვილის დაბრუნება ეხლაც შემეძდა. მე რო უთხრა დედაჩემს, ჩემ დედობას, მარგარიტას, მარგალიტას, რომ დედიკო მე მარი მინდა დავიბრუნო და დამიბრუნე. იქნებ დამიბრუნე. მაგრამ სახელმწიფო მოგცემთ უფლებას? არ მომცემს. ბინა თუ არა გაქო, ვერ მოგცემთო. პირობები არა გაქვთო. ერთხელ დავწერე განცხადება ბინის თაობაზე. არც პასუხი მომივიდა, არც არაფერი. როდის? არ მიყვარს ხალხის შეწუხება, მაგრამ უკვე ვერდები. ვერდები. ხოდა როდემდის უნდა ვიყო მე ნაქერავებში? როდემდის კიდო მერიდება, მაგრამ რა ვქნა, შვილი? შვილს რაღაცა უნდა დაუტოვო. ცოდვა არის ის ბავშვი. მე დედა ვარ. მეც მაქვალდებულება, მე მგონი რომ მე ჩემ შვილს რაღაცა დაუტოვო. ბევრი ოჯახები ვიცი რომ ბათუმელებმა თქვენმა ტელევიზიიდან ბევრი ოსახლი კაროს სახლი კარი მიცა. მინდა რომ თქვენ საქართველოს შეხედოს ამას და შემხედონ მე და ძალიან გთხოვთ თქვენ სპიტაპით გას უმწეო დედა. გაუბედურებული დედა, რომელიც დედა ღამეს ის მარტო სული. ერეს რომ პატარა თავშესაფარი მქონდეს, რომ ჩემი შვილი დავიბრუნო. მე ნატრება რომ ვაჭამო, დავბანო, ჩავაცვა, ჩამიხუტო გულში, მომეფერო. დამიდექით, გთხოვთ გვერდში ყველა.